ჩვენ დღეს ვილაპარაკებთ ფრენების განახლებაზე და უიზო მიმოსვლაზე, რომელიც დაწესდა პუტინის გადაწყვეტილებით იმ ალიაკოძე და კრიახზე, რომელიც ატეხეს ადგილობრივმა მცირერიცხოვანმა მარგინალურმა დამპალმა ჯგუფებმა და მათ და ჩვენმა დაუძინებლებმა მეგობრებმა საზღვარგარეთიდან. პირველ რიგში მინდა ჩემი პოზიცია და ალბათ აქ დამწერთა პოზიცია ერთგვაროვნად თქვა. ძალიან კარგია, რომ ეს მოხდა. ძალიან კარგია, რომ უსაფრთხოდ და უპრობლემოდ გადაადგილდებიან ეხლა უკვე ჩვენი მოქალაქენი. ჩამოვლენ რუსები, ფრენის ადგილას გულისხმობდა. ჩვენს ტურისტულ სექტორში შეიტანენ დიდ ფულს. ხო, შექონდათ ფული, ეხლა დიდი ფული იქნება, გაცილებით მეტი ჩამოვა. ეს არის მხოლოდ კარგი. კარგია ჩვენი ეკონომიკისთვის, კარგია თითოეული მოსახლისთვის. თუ დიდი ეკონომიკური პროექტები, მეგა პროექტები, რა თქმა უნდა, საბოლოოდ იქამდე ვითარდება, რომ ჩვეულებრივი საშუალო სტატისტიკური მოქალაქისთვისაც წერს დროთა განმავლობაში ფულს, ხო? ეს ამბავი, რომ ტურისტები ჩამოდიან უშუალოდ იმავე დღესვე, აისახება ტაქსისზე, გიდზე, სასტუმროში მომუშავე ადამიანზე, კიტრი და პამიდორის გამყიდველზე და ასე შემდეგ, უშუალოდ აი მომენტში. და ეს არის ძალიან კარგი. ამავე დროს ვერ ვიტყოდი, რომ გამაოცა, მაგრამ კიდე ერთხელ გულის დაწყვეტა, გულდაწყვეტა მომგვარა ჩვენმა დაუძინებლებმა მეგობრებმა, რომელმაც თქვეს, რომ ჯერ გითხრეს რა არის ჩვენთვის თურმე პრიორიტეტი, რომ პუტინს თუ თქვენთვის კარგი უნდა აფხაზეთი და ოსეთი მოგცეთო და შემდეგ დაიწყეს საფრთხეებზე ლაპარაკი, როცა მე ვერანაირ საფრთხეს ვერ ხედავ და ვერ ხედავ სამ საფრთხეს საქართველოს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა და საწყენია ეს, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენი მეზობელი სომხეთი დღეში, რა ვიცი, რამოდენიმე რეის ახორციელებს რუსეთში, ბაქო აზერბაიჯანი ახორციელებს, მოლდავეთი, რომელიც არის პრო დასავლული ძალიან ახლა, ისიც ახორციელებს რეისებს. SNG-ს წევრია, ოღონდ ისიც ახორციელებს რეისებს, აქვს მიმოსვლა რუსეთთან, მათ არც ამაზე არ ეუბნებიან და ჩვენ დაბალღობეს ჩაგრავენ. კარგით, მოდი გამაზე ვისაუბროთ, ნიკუში. ჩემი პირველი ფიქრობდი ეს თამის და ერთის ძალიან საინტერესო ჩემს აყვანე ხალხზე, ქართველ ლიბერალებს და ჩემს მეგობრებს კოლეგებზე რომ ვიპარაკო, ერთ ძალიან კარგი ქართველებზე? ხო, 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 ანუ რატო ვიზახე, რომ ძალიან კარგი რაღაც ხო. ჩემ აყვანე ხალხი ქართველებია. ხო, ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხო და რა თქმა უნდა, ხო, ანუ ძალიან საინტერესო ფენომენი შეამჩნია, ამ ფენომენს გვია, რომ ქართველი ლიბერალები ძალიან ზრუნავენ ჩვენზე რა, ჩვეულებრივ ქართულ ხალხზე. ჩვენ ოღონდ ჩვენ არ ვფიქრობთ მას, ალბათ, ალბათ. ესე იგი, აი, რო დაუკვირდე, მთელი თემა იყო რა, რა ხო, მე მაგათ ძალიან ბევრი ის ნახე, პოსტი ნახე, რომ აი ქართველი ხალხიო ჩავლენ რუსეთშიო. რა მოხდებოდა? და რა? უცებ ყველაფერს გადაიფიქრებენო. რატო? ანუ აი მაგას ვერ მივხვდი რა, ანუ მე რას გულისხმობთ, რა? ანუ მათი წარმოდგენით ეს ქართველი ჩვეულებრივი ხალხი არიან რაღაც აი აბსოლუტურად უცოდინარი, უნახავი ხალხი, რომლებსაც ანუ არჩევანიც რო ქონდეთ კარგს და ცუც შორის, ისინი ყოველგვარი ლაპარაკის გარეშე არჩევენ ცუც იმანენტურად ნელები არიან. იმანენტურად შინაგანად ნელები არიან. ერენდობიან. აა აქ მთავარი რა არის, რომ ანუ არის ორი სახის ქართველი ხალხი. არის ქართველი ხალხი, როგორც თვითონ არიან ეს ჭკვიანები, ლაპარაკები, ცოტანი, განათლებულები, ცოტანი, ცოტანი და პროდასავლურები, რომლებიც ანუ როგორია ჩვეულებრივი ტიპი ევროპაში ჩავა, ის არა, ის იქაურს რუზინები არიან უმეტესობა. სულს რომ შეიძლება ევროპელი ვერ გახდება, მაგრამ საკმარისია რუსეთში ერთხელ ჩავიდეს, მორჩა დაკარგულია ყველაფერი. პირიქით იმავე დღეს, კი, უბრალოდ ერთი რამე მინდა გითხოთ, აქედან რუსეთში ხართ ნამყოფი რომელი? 90 წელს. ეგ არის ცვლება და ბავშვი ყავ მაშინ და მე ვარ. თუმცა ქართველი ლიბერალების ვარიანტში შეიძლება მაგან იქონია გავლენა. არა, მან ეს თავი არ არის. თავი ის რომ შენ ხარ ადამიანი, რომელიც კულტურულად ქრისტიანია, შენ მოგწონს ქართული კერძები, სუფრა, საძეგლოები, შენ არ გინდა ახალი ქართველის გამოყვანა და შენ არ ვფიქრობ იმისე, რომ ამერიკა ყოველთვის მართალია. მაშინაც კი, როდესაც ამერიკა მართალი არ არის, იხილე პუნქტი პირველი, რომ ის ყოველთვის მართალია. ესე არ ვფიქრობ და შესაბამისად ხარ გრუზინი რა. ანუ თუ შენ არ ამბობ, რომ ანუ მე თუ ვთვლი, ანუ ძალიან მარტივია რა, მე ვთვლი, რომ ადამიანებმა დააფასა თავიანთი ქცევების, ხო, მორჩა, არანაირი ცნობა რა აქვს ადამიანი რა ეროვნების არის. არა, როგორ იქცევა ამას? ამერიკა არის ყოველთვის მართალი, მაშინაც კი, როცა ის მართალი არ არის, მართალია.
და ნუ შენ თუ ასე არ ფიქრობ ხარ რუსი, რუსეთუმე. გიყვარს რუსეთი და იქ მართლაც იქ რო ჩახვალ, იქ გაგიჟდები და აი დაჭუც. ანუ ამაზე ადამიანობისა, ქართველობისა და გახდები რუსი. ანუ